საქართველოს ეროვნული არქივის სამეცნიერო განყოფილების უფროსი ქეთი ასათიანი თორტიზას მონასტრის მე-9 საუკუნის სახარებისთვის სპეციალურ ბალიშებს ამზადებს. არქივის საცავში დაცული უნიკალური სახარება სხვა უძველეს დოკუმენტებთან ერთად ცოტა ხნის წინ იუნესკოს მსოფლიო მეხსიერების რეესტრის ნაწილი გახდა. ჩვენ ველოდებით მთელი ორი წელიწადი პასუხს, იქამდე გვქონდა მიმოწერები, მიმდინარეობდა გარკვეული ინფორმაციების დაზუსტება, მუშაობდა შესაბამისი კომისია იუნესკოში და საბოლოოდ 2015 წლის მიწურულს მივიღეთ ცნობა იმის შესახებ, რომ ეროვნულ არქივში დაცული რვა უძველესი ხელნაწერი არის შესული იუნესკოს მსოფლიო მეხსიერების რეესტრში, რაც ჩვენთვის და არა მხოლოდ ჩვენთვის იყო ძალიან დიდი სიხარული რასაკვირველია. წელს კი იუნესკოში სხვა მე-14 საუკუნის სახარება გაიგზავნება, რომელიც იმით არის უნიკალური, რომ სამშრიანი პალიმფსესტია და სამივე შრეზე ქართული ხელნაწერი იკითხება. ის რომ ქართული ხელნაწერი გვქონდეს და ამ ხელნაწერში სამივე ფენა იყოს ქართული, ანუ სამ სრულიად განსხვავებულ ქრონოლოგიურ შრეს უჩვენებდეს ერთი კონკრეტული ფურცელი, ასეთი ხელნაწერი ჯერჯერობით ჩვენთვის ცნობილი არ არის არც საქართველოში და არც მის ფარგლებს გარეთ. ასე რომ ეს ხელნაწერი გახლავთ ნამდვილად უნიკალური და წელს უდავოდ იქნება წარდგენილი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის რეესტრში შესატანად. ძველსაბუდთა განყოფილების უფროსი მანანა ჭუმბურიძე 58 წელიწადია დოკუმენტებს სწავლობს. ის ახლა მე-19 საუკუნეში გადაწერილ ვეფხისტყაოსანს ათვალიერებს, რომელიც ჯერჯერობით შეუსწავლელია, რადგან ორი საუკუნის წინანდელი ხელნაწერი სარესტავრაციოა. ვეფხისტყაოსანი საქართველოს ეროვნულმა არქივმა შარშან 18252 საქმეში გაერთიანებულ უამრავ წერილობით დოკუმენტთან, 30,000 ელექტრონულ ფაილთან და ასეულობით ფოტო, ფონო და კინომასალასთან ერთად შეიძინა. 200-მდე გადანუსხული ვეფხისტყაოსანია შემორჩენილი დღემდე. არქივში ინახება 13, აი ეს არის სწორედ მე-13. ეს არის ნაკლული, თავბოლო ნაკლულია, შესრულებულია სინგურით, ესე იგი წითელი და შავი მელნით და კალიგრაფიული ხელით არის გადაწერილი. ლამაზი, საკმაოდ ლამაზი ხელით არის გადაწერილი მაგრამ დაწვრილებითი აღწერა გვექნება მხოლოდ რესტავრაციის შემდეგ. ყველა დოკუმენტი შეძენიდან საცავში მოხვედრამდე ამ ლაბორატორიას გაივლის. ამჟამად ეტრატზე შესრულებული მე-14 საუკუნის ჟამგულანზე, ანუ საეკლესიო კრებულზე და მე-19 საუკუნის დოკუმენტებზე მუშაობენ. მერი ახობაძე საქართველოს ეროვნული არქივის ერთ-ერთი უხუცესი თანამშრომელია. ის ახლა არქივის ქუთაისის ფილიალის მიერ გამოგზავნილ დოკუმენტებს ასუფთავებს და ხსნარით ამუშავებს. პერგამენტი არ ირეცხება. პერგამენტი იწმინდება სპირტში და ხსნარებში, მაგრამ ქაღალდსაბუძვლიანი რომელიც მოდის, ისინი თითქმის არის დაბინძურებული და მას ვრეცხავთ ვანებში. მხოლოდ ქიმიკატებთან ერთად. მარტო წყალი მას არაფერს არ უზავს. ხანდისხან მიწა არის, ობები არის, სოკვები არის და ვცდილობთ ეს გავანთავისუფლოთ ეს საბუთი ამ სოკვებისგან და ობებისაგან. გამარჯობა. მერი ახობაძესთან ერთად ლაბორატორიაში 10-მდე ახალგაზრდა თანამშრომელი მუშაობს. მათ შორის მისი შვილიც, რომელიც გამწვავ კარადაში ჟამგულანის ფურცლებს ჯანმრთელობისთვის საშიში ქიმიკატებით წმენს. საკმაოდ რთულია პერგამენტზე მუშაობა. ძალიან რთული გასასწორებელია, ძალიან ნაზი მოპყრობა ჭირდება, რომ არ გაგეხეს, ფორმა გაასწორო, გააწელო, ბევრი სხვადასხვა პროცედურებია, როგორც აი უნდა ჩაიდო სხვადასხვა მასალაში, ათასნაირი ქიმიკატით უნდა დარბილდეს, უნდა მოთავსდეს პრესში, გაიჭიმოს, რომ ყველა გვერდი თანაბარი იყოს და ამას საკმაოდ დიდი დრო ჭირდება და საკმაოდ რთული პროცედურაა. რომ მოდის ძალიან დაზიანებული რაღაცა კონკრეტული დოკუმენტი, მე თვითონაც არ ვიცი ხოლმე ამისგან რა გამოვა, იმიტომ რომ აი ფაქტიურად ვერ ვხვდებით როგორ უნდა გადავარჩინოთ. და ან მუშაობის პროცესში იმდენად კარგად გამოდის ხოლმე, რომ საბოლოო შედეგით მე თვითონ ვარ აღფრთოვანებული და ან ფაქტიურად ყოველ ჯერზე მაქვს შეგრძნება, რომ გარდაცვლილი გაცოცხლდა მართლა. საქართველოს ეროვნულ არქივში კინო, ფოტო და ფონოდოკუმენტების შთამბეჭდავი რაოდენობა დაგროვდა. ეროვნული არქივი ამ ფონდს ყოველ წელიწადს ავსებს. კინო, ფოტო და ფონოარქივის დირექტორი გიორგი კაკაბაძე 39 წლისაა, საიდანაც 15 წელიწადი ამ შენობაში გაატარა. კოლექციები არის ძალიან დიდი. მაგალითისთვის ჩვენი ფოტო კოლექცია დაახლოებით 600 000-ზე მეტ ფოტოდოკუმენტს მოიცავს, რაც საკმაოდ დიდი რაოდენობაა, მარტო ფოტოს ვგულისხმობ. კინოფილმები, კინოდოკუმენტები, კინოფილმები, ესე იგი, სადღაც 40 000-მდე გვაქვს ჩვენ კოლოფი, აუდიო სადღაც 20 000 კოლოფი და აქედან გამომდინარე ესეთი ციფრები საქართველოში არც ერთ ორგანიზაციას ერთად არ აქვს. გასული საუკუნის ჟენევაში, სადაც ერთა ლიგის ოფისი იყო განთავსებული, მაშინ თითქმის მთელი მსოფლიოს ბედი წყდებოდა. 1934 წლამდე, ანუ იქამდე, ვიდრე საქართველო საბჭოთა კავშირის ნაწილად არ აღიარეს, საქართველოს პირველი რესპუბლიკის ელჩი ერთა ლიგაში ხარიტონ შავიშვილი იყო. მისი პირადი არქივის ციფრული ვერსია უკვე საქართველოშია. ხარიტონ შავიშვილის არქივის შესახებ ამავე დაწესებულების საისტორიო არქივის დირექტორი ანტონ ვაჭარაძე გვიყვება. 9 თვე მიმდინარეობს ამ მასალის დამუშავება. ეს მასალა ყველაფერი უნდა იქნას წაკითხული, შეჯერებული, შედარებული აქ არსებულ მასალასთან და ჩვეულებრივად საარქივო წესით დამუშავებული ანუ ამ მასალისგან უნდა შეიკრას გარკვეული თემატიკის საქმეები. ეროვნულ არქივში დაცული დოკუმენტების ციფრულ ფორმატში გადატანა მესამე წელია მიმდინარეობს. რაღაც დროის შემდეგ უძველესი დოკუმენტების ციფრული ანალოგები დედნებს მთლიანად შეცვლის, რაც ხელს შეუწყობს მათ დაცვას, მკვლევარებს კი არქივში მუშაობას გაუიოლებს. 3 წლის წინ ჩვენთან დაიწყო დოკუმენტების გაციფრების პროექტი და ამ პროექტის ფარგლებში ამჟამად უკვე 3 მილიონამდე ფაილია გაციფრებული. ამჟამად ეს პროექტი ინტენსიურად მიმდინარეობს და იმედი გვაქვს, რომ მაქსიმალურად ხელს შევუწყობთ დოკუმენტების დედნების დაცვას. სამეცნიერო-კვლევითი საქმიანობა არქივის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის უკვე დღეს და ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ჩვენთან დაცული დოკუმენტები მართლაც თანამედროვე სტანდარტების მიხედვით იქნება აღწერილი, ანოტირებული და ამის დასტური გახლავთ იუნესკოს მიერ ჩვენი დოკუმენტების აღიარება. დღეისათვის საქართველოს ეროვნულ არქივში 10259 ფუნტის 5 მილიონამდე საქმეში გაერთიანებული წერილობითი დოკუმენტები, 429 063 ფოტოდოკუმენტი, 19 063 ფონოდოკუმენტი და 34904 კინოდოკუმენტია დაცული. ამ დოკუმენტებიდან კიდევ რამდენი გახდება იუნესკოს, ანუ მსოფლიო მეხსიერების რეესტრის ნაწილი, ამას მომავალი გვიჩვენებს.